იუსტიციის სახლი სერვისებზე ხელმისაწვდომობის ზრდას განაგრძობს. საქართველოს ყველა რეგიონში, ქალაქსა თუ სოფელში იუსტიციის სახლის ფილიალების რიცხვი 117-მდე გაიზარდა. ცვლილებების შედეგად 89 საზოგადოებრივი ცენტრი ოპერირებას იუსტიციის სახლის ბრენდის ქვეშ აგრძელებს. ცვლილებების ფარგლებში მოქალაქეებისთვის განსაკუთრებული სერვისები ყველა ლოკაციაზე გაორმაგდა. კერძოდ, ყველა საზოგადოებრივ ცენტრებში იუსტიციის სახლში არსებული ყველა სერვისი დაინერგა და განახლდა ინფრასტრუქტურა. იმ სოფლებისა და ქალაქების მოსახლეობას თუ სტუმრებს, სადაც საზოგადოებრივი ცენტრები ფუნქციონირებდა, უკვე აქვს შესაძლებლობა თითქმის გაორმაგებული რაოდენობის სახელმწიფო სერვისები იუსტიციის სახლის ჩვეული მაღალი სტანდარტით მიიღოს. 2023 წლიდან იუსტიციის სახლის ფილიალების რიცხვი საქართველოს მასშტაბით 117 შეადგენს, ხოლო სერვისების რაოდენობა 470-ზე მეტს. 2023 წლის 1 იანვრიდან იუსტიციის მინისტრის ინიციატივით 89 საზოგადოებრივი ცენტრი იუსტიციის სახლის ფილიალად გადაკეთდა. დღეისათვის ქვეყნის მასშტაბით 117 ფილიალი აგრძელებს ფუნქციონირებას და 8 მობილური იუსტიციის სახლი. შესაბამისად, ნებისმიერ მსურველს, მოქალაქეს თუ ჩვენი ქვეყნის სტუმარს აქვს შესაძლებლობა სოფელში თუ რაიონში, დიდ ქალაქებში ერთიანი სტანდარტით მაღალი ხარისხით მიიღოს ყველა ის სერვისი, რაც აქამდე მათთვის არ იყო ხელმისაწვდომი, მაგალითად კომუნალური სერვისები, აღსრულების ეროვნული ბიუროს სერვისები და სხვა. დღეს, ისე როგორც არასდროს, ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო სერვისების ხელმისაწვდომობა უპრეცედენტოა.